პროცესიდან დაიწყე რა. მოგესალმებით ძვირფასო YouTube მაყურებელო, ჩვენ ვიმყოფებით ეხლა K-ბუში, ხო სწორედ ვიძახი? K-ბუ. სახელი გვარი წარგადგინოთ, როგორ წარგადგინა? აქაურობის ბატონ პატრონი. რეგალიები ჩამოთვალე ყველაფერი. რეგალიები. ხო, ცოტა იუმორით თუ არ შევიდეთ, ისე არ გამრეს. მოკლედ, ხუმრობის გარეშე ახალი ობიექტი იხსნება. მე დავიწყებ ჭამას. კი ბატონო, ბარნოვის 86. ბარნოვის 86-ში. 86. ეხლა გავსინჯავთ, დავაგემოვნებთ, რა თქმა უნდა. არხი უნდა გამოიწვიოთ, რა თქმა უნდა, ახალი არხია და რა თქმა უნდა, თქვენი გვერდში დგომა დაგვჭირდება აუცილებლად. როგორც ვიცი, აი ეს უნდა დაზიპო კარგად ბურგერი. ვა, რა ცხელია. ეს უნდა დაზიპო. ეხლა აქ იმდენს მიხდის, რომ კარგი რაღაცები ითქვა მეგობრებო და კარგი ვილაპარაკებთ. რა მინდა ეს ლაპარაკი მაინც ამოვჭრე. მე უნდა დავამონტაჟო, ყველაფერს დავტოვებ. კარგია. ეხლა როგორ მოგწონს? აბა მითხარი გამიზიარე ეხა შენი ჯერ მითხარი რა რჩა? გემრიელი არის, მაგრამ რა რჩა მითხარი? ეს არის საფირმო ბურგერი. რას შეიცავს? ქეიბუ ქვია ამას ბურგერს? ქეიბუს სახელი აქედან მოდის. ინსპირაცია იყო ქაბაბ ბურგერი. კიდე მეტად რომ ინფორმაცია მივაწოდოთ ხალხს, ეს არის ეს იქნება მთავარი ბურგერი, ესე იგი, საფირმო. მთავარი ხო, ნუ საფირმო. ამის გარდა იქნება სხვა მრავალი ვარიაცია გამოწერით შემიდი. ჩაჯდება პირველ რიგში. ბიჭო, აი როგორ რაც კაი იმას დავტოვებ რა პრობლემაა. როგორ მოგვიწია, იცი აი ესე კამერასთან მე და ეს ბევრჯერ ვდარვათ, მაგრამ აი ხო და ეს აი მაგას არ რა თქვა რო აღარ ვიცი ხო. აუ რა ცხელი მაქვს. მისმინა. არა, არა, მართლა მოდი მერე საქმე, მიდი მე ვერ იმას. ეს სხვა ბურგერისგან ითი განსხვავება რომ მოვიდა და დაესწრეს ხალხი აქაურობის ხა სამი კაცი უცხოელი იყო, ოთხი ქართველი უკვე მოვიდა. ეს გახლავთ გენაცვალე თვითმყოფადი ბურგერი. ანუ ყველამ რო გაიგოს ისე რო აუხსნათ, თუ შეიძლება. ამ ობიექტის გახსნის მთავარი მიზანიც და მიზეზიც და იდეაც ეს იყო, რომ პულის კეთება. რა თქმა უნდა. გავაგზავნოთ ჭამა. ყოველგვარი ხუმრობის გარეშე და ჩაწერის გარეშე ძალიან გემრიელია. მკითხე ხა? მერე მკითხე, ანუ ამ თემას შეყვარებული გვყავს. კურიოზ ხო არ გაი მეგობრობის დღიურებს კურიოზ ხო არ გაიხსენები რა. მოკლედ, როგორც ხელოვან ადამიანს ისე გიცნობთ სამეგობრო წრე რა, ზოგადად მუსიკასთანაც გქონდა შეხება, ასევე ხატავ და ასე შემდეგ და. კი ბატონო. აი ეს თემა როგორ არის ხა გაიყიდება ნახატები აქთან შენი თუ როგორ იქნება? არა. ეს არ არის გამოფენა გაყიდვა. თუ უბრალოდ მარიაჟობ ნუ გააჩნია, რა თქმა უნდა მარიაჟობა. მაგასაც არ გამოვრიცხავ, მაგრამ. ჯერ რომ ლაპარაკობ და თხრილად ჩახართ რა ნახატებზე არის ლაპარაკი. რომ მოვლენ ხალხი ხო ნახავენ. ჩაჯდება. ვიცი რო არ ჩა ჩვენ არ ვარ. ჩემ სივრცეში ჩემი ნახატებიც გამეფორმებინა რა. არ უნდა. ვიზი ხელს ხო არ გისვლა. და ეს რატო ეს ხო? ა მოიცა შენ ხო იყავი რესტორნებში ისე. გადაწყვეტე რომ საკუთარი რა ეკეთებინა. ჩართული აქ რა. მოდი ახლა როგორ მეც ერთ წამი არ შეჭამ ბოლომდე. ყველაფერი საავტოროა. დაწყებული ინტერიერიდან დამთავრებული რეცეპტებით. კი ბატონო. და მინდა ჩვენი თემა რაც არის, ხო გახსოვს ჩვენ საიდან მოვდივარ და საიდან დავიწყეთ ჩემო ძმაო ეს ყველაფერი? ოდითგანვე. ჩვენი სუსტი წერტილი და ჩვენი ცხოვრების მთავარი ძალა ჰიპ-ჰოპი. კი ბატონო, რა თქმა უნდა. აი ამ არაჩვეულებრივ სივრცეში ყოველ კვირას დავდებთ თუ თვეში ერთხელ არა, უფრო ყოველ კვირას, ალბათ, დაახლოებით. ჩვენი ნებაა, როგორც ხო რა. გვენდომება. მინდა ხოლმე რომ აი აქედან გაკეთდეს ჩართვები. თან რეპერების პოდკასტი მაქვს, კი, რეპერების პოდკასტი გაქვს, რა თქმა უნდა. და სხვათა შორის ძალიან ბევრი მაგარი და სერიოზული ჰიპ-ჰოპ არტისტი გვყავს დღესდღეობით ჩვენ რა. კი, კი ბატონო, გეთანხმები. ნელ-ნელა წინ მიდის ეს თემა. ამასობაში შემომბეჭამა ესეთი გემრიელი იყო და ხო არ გეწყინა? კიდე არის. და კიდე ბურგერი სტუდიაში. კიდე ერთხელ ვა, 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 ვა. ეს ესე არის ზოგადად თუ ეს ჩემთვის არის თუ ზოგადად ესე რომ მოითხოვს სტუმარი ესე და გაჩნდება. მაგიური გარემოა. აი რა გინდა? კიდე თქვი. ქალი. ქალი, მოსაწევი, ჰა? არა, არა, ახლა. კაი. სასმელი არ იქნებოდა, სასმელი თუ არ იქნება მოსაწევი ახლა. ხო და სასმელი არა. იმინა, იმასავით გავიცინი. გადაც. საჭო უთხრა, ტიკტოკზე დასადებად შეიძლება რა. არ იმუშაობა ო ტაქსისტო და ურეკა რა მუშაობა უნდა. ისე რაღაცა წყალი მაინც დაგვედგაო. ესე დაგადგა. აუ, კოკა-კოლები მაგ ტონა, აუ დაათხი გეხვეწი. არა, არა, ეხლა აღარ ეხლა დავამთავრე მეორე ჩართვაზე თუ კიდე იმას ვიწი კოკა-კოლები და ხო, მაგრამ ეხლა არ გინდა ხა მეორე ჩართვაზე. აუ, მე მაპატიე წყალხმა ისე გაჭამე. კაი, всё, დააპაუზე.